10 წელია, რაც ასორტის გუნდში ვმუშაობ. ნიშნავს ყოველდღიურ განვითარებას, საერთო მიზნებისთვის ერთობლივ ბრძოლას და რაც მთავარია, აი საუკეთესო გუნდთან ერთად მუშაობას და ყოველდღიურ განვითარებას. გამოწვევა საკმაოდ ბევრია, არის საკმაოდ ისეთი რთული დიზაინები, თუმცა ეს ჩვენთვის კიდევ უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ გვაძლევს საშუალებას რაღაც ახალს შევეჭიდოთ, ჩვენც უფრო ახალი ცოდნა მივიღოთ ამ მიმართულებით და ბევრად უფრო საინტერესოა ჩვენი გუნდისთვის ესე მუშაობა ერთობლივად. გაგვეკეთებია დაახლოებით 4-5 მეტრიანი ტორტი, ადგილზე აგვიწყვია, წაგვიღია 5 მანქანით, მთელი გუნდი წაყოლია, ამას ძალიან რა თქმა უნდა რთულია და საპასუხისმგებლო, მაგრამ ასე ამავდროულად ჩვენ გუნდურობას, ერთობლივობას უსვამს ხაზს. ყველასთვის ძალიან საინტერესოა ესე დიდ პროექტებზე მუშაობა. ყველა პროექტი წარმატებით მთავრდება. მთავარი ბენეფიტია, რომ ჩვენ აბსოლუტურად ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია. მომხმარებელს უარს არაფერზე არ ვეუბნებით. აქ შეუძლია, რომ ყველა მისი ოცნება აისრულოს. ნებისმიერი დიზაინი წინა წელს გვქონდა ესეთი შემთხვევა, რომ დაახლოებით 10 ტორტისგან ერთი საუკეთესო დიზაინი შევკარით, მისი საქორწილო ტორტს გულისხმობ. კაბის ნაქარგებიდან ამოვიღეთ რაღაც ელემენტები, იქ ფატის ნაქარგებიდან ამოვიღეთ ელემენტები, ანუ სრულიად შეუძლია რომ ყველაფერი ისურვოს და ქორწილში ზუსტად ის შედეგი მიიღოს, რა მოლოდინიც აქვს. ასორტი ნებისმიერ სურვილს ასრულებს. მომხმარებელზე მაქსიმალურად მორგებული და კომფორტული გარემო, ადგილზე ჩვენთან მოსულ მომხმარებელს შეუძლია რომ გააკეთოს გემოების დეგუსტაცია, დიზაინერთან ერთად გაიაროს ყველა დეტალი, შეათანხმოს ფერი, შეათანხმოს ფორმა, ან ბუტაფორიებით აგებული ნიმუში ნახოს და იცოდეს ზუსტად როგორი სიმაღლის ტორტი ექნება. ტორტი არის ქორწილის დამაგვირგვინებელი, საუკეთესო მომენტი, რასაც ყველა ელოდება და ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. სწორედ ამისთვის ჩვენი უდიდესი გუნდი, ეხლა ამ ეტაპზე სადიზაინეროში ვართ და 30 კაციანი სადიზაინერო გუნდი მუშაობს ყოველდღიურად, ძალიან დიდ შრომას და ენერგიას დებს, რომ ზუსტად ის მიიღოს ჩვენმა წყვილმა ქორწილში, რა მოლოდინიც აქვს.